მოგესალმებით, შემოქმედება გათევზვა დაბრუნდა. ვისაც წინა გაქვთ რა ხი და გიკვირთ რომ ამბიც სხვაზე და არა აქ. გეთქვით რომ ერთ დღეს ჩავწერე ეს ყველაფერი, თორე ზედა სამი მაქვს, ჩემი კარგი ცოტა. შეგახსენებთ არხის გენერალური სპონსორი კონტენტის წარმდგენია არის აჭარაბეთი, ჩემი ძმა დიტო არის ახანე და იმედი მაქვს რომ დღეს მე კარგი ბიჭი ვიქნები, იმიტომ რომ ამ კაცთან ცოტა მეშინია. ამ კაცის იუმორი ძალიან გამორჩეული იუმორი არის. ამიტომაც მანადგურებ დღეს თუ როგორ არის? მე განადგურებ, იმიტომ რომ ეს შენ. მოდი მიკროფონში უფრო გაგიწოდე ხალხის გაიგოს. ხო, უფრო გაიგოს. თუ არ ტიტრები მოგიწოს ვერა. კათვალისწინებით რომ შენ ეს ძალიან ბევრჯერ გაიკეთები, აკვე ცოტა მე მეშინია პირიქით. მართლა ბიჭო, მაგ ეხახელი ვიცი, მომიჩენ. მაგრამ მე ძალიან მაგარი რაღაცე მოვიტანე. ეს ამეპარება. ძმაო, მოდი შევეჭიდოთ. ჯეირანი, ვინც წააგებს ის იწებს. ჯე ი რა აბარიტფი ჯეირანი. წავაგე მე. აგე, აგე, ხო, ეგონა. მე ვიცხებდი. შენ იცხებ. აი, გავამზადო. კაი. შეგახსენებთ, ასევე სპონსორი არის საკალმახე, არაფერი. თუ იმეს გაქვს საკალმახე და გინდათ რომ გახდეთ სპონსორი, ხუ იოს ნაით რატო უნდა მიიღოთ ეკლე გადაწყვეტილება გადაცემაში, მაგრამ აგე რა ვარც და შეგიძლიათ დაგვეხმაროთ კალმახებით. კაი. დავაი, დაიწყე. ფეხბურთი გიყვარს? ვაფშე არა. თამაში მარტო. ანუ ვერ ვერ ყვევი თუ ცოდნას ვიცი. ელშა არა ვიცი ფეხბურთელი. გამშარა არ ვიცი. ელშა არა გამშარა არ ვიცი. მე ან დესკი ფეხბურთელია. აი, დესკი ფეხბურთელი ერთი ელშა არა ვიდა. აი, გეთ გარჩე. ელშა არა ვის რო ყველაზე მეტად უჭირდა. ხო. ვინ დაუდგა გვერდით იცი? ისრათო დამენძრავე მე და ცოდნას მოიცავს. უნდა დაგუკლო. არა, ვიდა. ვაფშე არა ვიბრატ. ვაფშე არა. არ ჭირდებოდა ცოდნა. არ ჭირდებოდა თუ რა ცოდნა. ხარაშო, კაი. რისი ჩემპიონატის ჩატარება გაგაჭაღარავებს დიდ დიღომში? დიდ დიღომში? ბამბინტონ. გაფრინდა. ვაფშე. ვაფშე სხვა უმაში მორჩება უეჭველ. საბო, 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 მინა გაფრინდა, ჯიგა. კაი, ეს ჩემი ჟერია, ხო? შენ თუ იცი რამს გავსება პატა თედიაშვილის ყლესა და მზე თუ ნახავს შორის? არ ვიცი. გარეთ არც ერთი არ არის ნაფხობი. არასოდეს. იმენა არასოდეს, აღარ მართ. აა, კარგი, ოკეი. აბა, თუ ვიცი, რას უკვეთავს სტრიპტიზ ბარში გეი? სტრიპტიზ ბარში გეი. წვენს, საჭმელს. უბრალოდ. просто საჭმელს რო შედის, ხო? კაი, ხინკალს შეჭამდა კაცი. სანამ ზუკანავს თვალწინავ, ეგეთი ამბავი. 2-1, დავა. 2-1. კაი. რა ქვია? წარმოშობით ოსს. ოღონ იტალიელს, ანუ ოსი იტალიელი რა. რა ქვია? მაგ წარმოშობას რა ქვია? მაგ ადამიანს. უფ. არ ვიცი რა ქვია. სეპარატისტო. სეპარატისტო. სეპარატისტო კიდე აი ბაზარია. რაკნე საგიჟეთში გიჟებმა, როდესაც გაიგეს რომ რომის პაპი მოკვდა. ახალი აირჩიეს. არა, დარაჯიცენს. პროსტა. პროსტა. ვაფშე ნიბრიჯო. პროსტა დარაჯი გავაყეს. სორი რეაქციაა წვეჭი. ოი, ასრა, და სხვა რა უნდა გააკეთო? რომელი კერძი უყვართ ბავშთა სახლში ყველაზე ძალიან? თუ არ უყვართ? უყვართ. ოჯახური. გავხრიდე, გავხრიდე. იცოდი? იცოდი, გავხრიდე. რა ფრაზით დაიწყო სპორტული სიარულის ტურნირი ყვარელში? მიდი მოვა. გაჭთაკედან და. მაგისფერე დადიან ისე? ეგარე პროსტა რესპონდი. სასტარტე ხმარვარ. გაჭთაკედან და. და ესენიც 1000-ობით ჯიგრებით 1000-ობით წავიდნენ ეგრე. რა ქვია გოგოს, რომელსაც 1000-ზე მეტი პარტნიორი ყოლია? ოე, უფ, არ ვიცი. ეკო. კვარი რომელიც გინდა. ეკო აურათესლია სამს. რა სიმღერა გახდა ორაზროვანი ამ ბოლო დროს?
ორაზროვანი. ხო, ანუ დამატებითი ისინი პლასტები შეიძლება. მინდა შემოვიდე ამ ღამში. ეს სიტყვები უკვე სხვანაირად ჟღერს. უკვე სხვა რაღაცას გაფიქრე. სხვა რამეს ელოდე. სხვაგან წახვედი. უფრო ხუმრობა არის, უფრო დასაფიქრებელი. დასაფიქრებელი ფაქტი იყო. იფიქრეთ ხალხო ამაზე, იფიქრეთ. რას ვღერის? თურქი ბუბა კიკაბიძე. რას? ძელი პასუხი აქვს. ალათასარაი, ბალათასარაი, ხელი ჩავხავ გალათასარაი, ასე ქვია. ბაია. შეგეძლიათ საშალოთ ეს. არა. ვისაც გინდათ. ალათასარაი, ბალათასარაი, ხელი ჩავხავ გალათასარაი. მელოდიაც აბსოლუტურად სხვა არის. ბაზარი არა. კაი. რა მოხდება გიორგი ნაზღაიძე რომ ევროვიზიაზე გაუშვათ? არაფე. წაი უბრალოდ გიორგი ნაზღაიძეს გამუშვეთ იქ. ბაში არაფერი არ მოხდა. პროსტა ჩავა. დარეკავს მოვეწყვეო. რა ქვია გივისი ხარულიძეს სულხან საბას მიხედვით? უიდეთ. მოიც. სიტყვის კონა დევიწყი. ეგე თავში გადაფურცულა. რა ახლოს ფერი ვერ. რა ქვია? სიგრძე სიცრუის. სიგრძე სიცრუის. ოკეი. ბაზარი არა, სიგრძე სიცრუის. შენი აზრით, რისი სახეა დიანა ღურცკაია? არ ვიცი. მართ მსაჯულების. ოკეი. რა ქვია მონიკას, რომელიც ორალური სექსის დროს მუსიკალურ ხმებს გამოსცემს? ჰარმონიკა. ჰარმონიკა. ძალიან მაგარი. რა განაცხადა ევერესტის ევერესტზე ჩარჩენილი ექსპედიციის ლიდერმა, როდესაც ერთი კაცით ნაკლები დაბრუნდა? ანუ ევერესტზე იყო ჩარჩენილი ჯგუფი და ერთი კაცით ნაკლები დაბრუნდა და ჟურნალისტებს რა განაცხადა? გამომრჩა მაპატიეთ. მარტო ყლე არ გვიჭამია მისიო. შეგიძლიათ გადაარჩინოს რაღაც რაცა. თამოთ. ძალიანა შეჭავს მაგრამ ყლე არა. კონტე ყლე დაიტოვე. მეძავების საყვარელი საახალწლო აქსესუარი. მეძავების საყვარელი საახალწლო აქსესუარების ვიხსენე ჯერა. არ ვიცი. ნაძვის ყლე. თავის გაფორმებები განათებიან ყველაფერი არა მოჟრიამული ხალხი ყველაფერი არა რა ცუდია რა აიძულა გაფუჭებულმა ბადრიჯანმა ალპინისტს არა მე ხვდები მაგრამ ის ათ ჩავსვავი რგები ანუ ის მალე დაბრუნები ექსპედიცია. არა, უკან მომავალ გუნდელებს ზე თავზე დაჯიმა. იცულებული გახდა. რაღაცა წესია. თან ვინ აიძულ? თან მოდის რო გიხდეს. ის თოკით რო გადამული ხასო. რა უთხრა ერთმა ტრანსგენდერმა მეორეს? ზოგადად რა უთხრა? ნუ ო არ ვიცი რა უთხრა. შეგეცი სხვას გედეც. გედეცი უთხრათა. გედეცი რა თქმა უნდა. აა, хорошо. და ბოლო. კალი ბოდიბილდერების ჩემპიონატზე. რა იყო მაყურებლისათვის ყველაზე თვალშისაცემი? არა. არ ვიცი. მსაჯებს კამს ქვემოთ მოჯმული. რატო ჩატარდა? სულა ხტე ბრავო მოგვიდგებ საჯებ ჩაჭულები როზია. წინეს ქალები რო გამოდიო ხო? საკაბრაზე. კაი, შოტი ხუიოს ნაით რა იყო. მოდი იმისათვის რომ ბობავ გამორჯეს ხუთი, შენ გამცხრა ხუთს მე გაგცხებ რა. მაინც ასე თუ ისე ესეთი როუნი ბოი იყო. მე კიდე რომ შენი უკეთესი იყო, მაგრამ დავაი, დაიწყებ თუ დავიწყო? რა, როგორც კიდე. მოდი დაიწყეს თუ მარი კაცი ხარ. საშიდა ნერვის კუდი და ხო ის საშიშ როგორ არის მოდი სულ მეფხარეს და გასწავლო მინდი არა არა მაბალანსი 5 ეს მეგობრებისაგან
ასე პერი დაგეცა. რა ბანზი შეგზნება თევზი როგორია? საზღარი მარაზმია. კუდით. საზღარი რაღაცა, მაგრამ ესეც გამოსტილი გაქვს ხოვრებაში, ხოაზე. Всё, ძალიან დიდი მადლობა, ჩემოძმაო, ძალიან ვიხალისე. მეგობრებო, კიდე ერთხელ შეგახსენებ, თუ გინდა რომ თქვენი ხუმრობები გაჟღერდეს ხოლმე, კომენტარებში, ვიდეოს კომენტარებში მიაწერეთ, ოღონდ ეცეთ საავტორო იყოს, მე თუ მივაწერო, ვაი, მე რაკაი, მიმაქვს თქო ესე გამოვიყერებ ამ გადაცემაში. არხის გენერალური სპონსორი კონტენტის წარმდგენია აჭარაბეთი გახლავთ. მე დაგემშვიდობებით და ყოველას ტრადიციულად ისევ და ისევ ჩაკოცნით კისერში.